გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ დემო. ეს არის მე-14 ვიდეო და მეორე დუბლით ვიწერ, რატო აგიხსნით, ჯერ რას ვაკეთებთ. თავიდან აგიხსნით, კაროჩე. რო გითხარით voice-ების დამატება მინდა ჩემ ჩატში მეთქი, აი ეს ჩატი არის. და ესეთი უმაგრესი voice-ი ვნახე. ეს მინდა რომ დავამატო რა. მაგრამ დავამატო ეხა როგორ? ანუ მესიჯში თუ ვიღაცა დაწერს gays, მინდა რომ ეგ ხმა გაიჩიტოს. რანაირად შეიძლება ეხა ექმნათ? ნუ პირველ რიგში მაქვს ესეთი მესიჯის კლასი, დიდი. ყველაფერი აქ ჩავტანე ვაფშე. და მაინც რო გაჩვენო სტრუქტურა, ანუ public-ში აი ესეთი დვიჟენია მაქვს რა. mp3, mp3 პოსტერები, games-ი, სტატიკი, სტატიკი ჩვეულებრივი სტატიკი არის და voice-ები ახალი ის გავაკეთე და ჩავაგდე ეს ჩვენი gays mp3. როგორ შეიძლება ეგ განვახორციელოთ? ნუ პირველ რიგში ვიფიქრე ბევრი რა, ცოტა რო გავიჭედე, იმიტომ რომ კოდი მიგდებული მქონდა, დავასტოპე და ეხა თავიდან ვაგრძელებ ისევ და სად ვიმყოფებით? ხე user-ის კონტროლერში რა მინდა, user service-ში უნდა გადავიდეთ და ეს არის ჩვენი მესიჯის სხეული და დავამატოთ მაშინ voice ფასი. ესეთი რაღაცა. Voice ფასი დავამატოთ და შემდეგ ესეთი რაღაც გავაკეთოთ. თუ აი აქ voice ფასი არის. დაჟე ანუ აქ ცენტრშია მესიჯი, გვერდზე არის მაცხრნივ არის, ყველაფერი გაწერილი მაქვს და voice ფასი უდრის data.voice pass id. data.voice ფასი unnully და ჩამოვიდეთ ქვემოთ და მაინც დავაკომენტაროთ void ეს. აი რა თქმა უნდა, ჩემი კოდი არ მე თვითონ მესმის, მაგრამ ეგრე კარგადაც არა როგორც ჩანს. ეხა ავიღეთ Ctrl F-ი და ძალიან ბევრგან მაქვს ეს გამოყენებული, ხო? კაი, ავწიეთ ზემოთ და აქ ჩვენ გვინდა ეხა ლოგიკა send message. ანუ ვაფშე gate დავზევნოთ, იმიტომ რომ მაქვს ეგ ლოგიკა გაწერილი, ნახეთ რანაირი რაღაცა გავაკეთე. ჩატში როცა რაღაცა ეგეთ წერენ, ალერგია მაქვს, კაროჩე გრუზიდი ვარ და აი ესეთ დვიჟენიები წერია რა. და ეხა რას ვჩალიჩობ მე? ანუ მე ვეუბნები რომ აი ესეთ რაღაცა უწესობას უწერ და ამის მაგივრად მოდი ესეთ რაღაცას გავაკეთებ, რომ აქ იყოს პროსტა დავუწეროთ gay აი ესე რა და აქ დავამატოთ კიდე აი ესეთი რაღაცა. სიგარეტს ვაქრობ, ეხა ბაიცადეთ. და აქ ჩვენ გვინდა voice pass. სად გავაზროთ ეხა voice pass? მოდი ვიფიქროთ. ეს აქეთ გამოვწიოთ კაროჩე და გადავედით music.js-ში. Music.js-ში გადავედით და ვხედავთ, რომ საინტერესო არაფერი არა, იმიტომ რომ კონტროლერში შევედი. გადავედით music service-ში და რა თქმა უნდა ჩვენი dirname-ი გვინდა, ეს v4 და ესენი ალბათ არ მჭირდება, აი პასი მინდა. პასი უეჭველი დამჭირდება, dirname-ი დამჭირდება და რაღაცა ესეთი ლოგიკა ავწიოთ, მოიცადე ეხა აქ გადავიდეთ უცბად ზემოთ ავსკროლოთ, რომ ადგილი არ დავკარგოთ. კაი, ეს გვაქვს და მერე ვეუბნებით, რომ file public ფასი რა მაქვს ეხა ნახეთ. Collection mp3 ფასი არის dirname-ი, public-ი და mp3. ნუ კაი, აი ესეთი რაღაცა ავიღოთ. Const-ით ოღონდ. Const-ი ეს უდრის path.join dirname-ი, public-ი, აქ არის voice-ები გვაქვს უკვე, voices. Voice-ები გვაქვს და voice-ში მერე რა ხდება ეხა აქედან? Collection mp3 ფასი, არა public ფასი გვინდა სხვათა შორის. Collection posters ფასი, collection mp3 public ფასი mp3 არის, ლოგიკა სად არის? რაღაცა ვერ გავიგე. მივხვდი. კაი, ესე მარტივად შეიძლება. ნახეთ. მოდი პირდაპირ რო არ ვიწვალოთ რა მაგდანი ესე voices public-ში ხო ვართ, კაროჩე, ვიცით რომ public-ში ისედაც ხედავს. Public-ში გვაქვს voice-ები, სლეში და აი ეს არის ჩვენი mp3- ის პასი voice-ებში. მერე გადავაკეთოთ ლოგიკა, ლამაზად გავუწეროთ. და ეხა ვიცით რომ ყველაფერი რაც გვჭირდება გადის error-ზე, path join-ი, ნუ კაი, ჯანდაბას თქვენი თავი, ამას წავშლი. ეხა სად რა გინდა, აი სად რა არ მოგეწონა ეხა ამიხსენი შენ და ვინც არ გამოასწოროს. Path is not defined, ნუ კაი, გავიგე, მაგრამ დაიმპორტებული მაქვს. შენ გიჟი ხო არა ხარ? ესე? Collection-ი music აუ, უფს, აქ რაღაცა წამიშლია მე. Ctrl X-ით ამოვშალე, ალბათ მიხვდებოდით. და ეხლა რა ხდება? ნუ შევედით მაგალითად ბარში და დავწეროთ gay. Gay. და gay დაგვიწერა. ანუ ვიცით რომ მესიჯი, მოდით ცენტრში შევინახეთ, მესიჯი მოდის. ან მარჯვნივ მიდის, ან მარცხნივ მიდის, ან ცენტრში მოდის და ყველასთან იჩითება. და ეხლა რა გვინდა? ჩვენ გვინდა ეხლა მივაგნოთ ლოგიკა, სადაც იწერება მესიჯი შუაში და თუ MP3- ის პასი არის, სავარაუდოდ როგორც აი მაგალითად აი ეს მუსიკა ტენ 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 ირთვება, აი ეგრე ჩავრთოთ. ლოგიკური არის. სად მივაგნოთ ეხლა მაგ სიკეთეს? იმედია ერთ 15 წუთში მაინც ჩავეტავი. კაი, გადავედით იუზერებში. არასწორი დებულება არის, ინდექსშიც არაფერი არ გვესაქმება, views-ები გვინდა. Views-ები, კომპონენტები, player-ის მოდელი, player-ის მოდელი გვინდა. აი ესა ვიღოთ. Audio width 100%, კლასი custom player-ი. იდეაში ამას დავაჰაიდებთ ჩვენ მაინც, მაგრამ სავარაუდოდ შეიძლება სტილის ქონდეს პროსტა ვიკაიფოთ მაგით, მაგრამ ძლივს გავსტილე რა, თორე custom player-ის აწყობა შეიძლებოდა. კაი, ეხლა რა გვინდა? ეხლა გადავედით index.js-ში და აქ მაქვს ლოგიკა სადღაცას send message right here, send message ცენტრი, აი ეს არის კაროჩე. და ამ შემთხვევაში თუ მაგალითად აი ესე გავუწეროთ const და mp3 public პასი, voice პასი. პასი უდრის და data წერტილი აი ეგ რა მომდის ეხა ვინ იცის ვაფშე დამავიწყდა voice პასი, კი ეგ არის. და დებაგერით შევხედოთ რა ხდება ეხა მაგალითად თუ voice ცენტრი არის და სავარაუდოდ გეიზე გამოგვიგზავნის და ისე არ უნდა გამოგვიგზავნოს, ალბათ ვცადოთ. შევედით დებაგერში მოვხდით. Voice-ი ნალი არის, კაი. აბა ეხა კიდე ცენტრი, მაგრამ აი ეხა გეი რო უნდა დავწერო, წესით voice უნდა გაიჩიტოს. გეი. ჯერ ჩვეულებრივი მესიჯი გაიგზავნა და ეხა აჰა, მშვენიერი. Voice pass-იც გვაქვს. და ეხა აქვე მაქვს მე ლოგიკა, სადაც არის play music-ი, ხო, გავამარტივოთ მოდი საქმე და თუ მაგალითად if voice pass, ეხა როგორ ვამატებ, იცი, ანუ მაგაზე ვამატებ, მაგრამ რეალურად მინდა რომ სტიკერების სახე ქონდეს და როცა დააჭერ გაიგზავნოს და ფუნქცია გვექნება გამოსასვლელი. Play music სად არის? Music play music. ზის წერტილი play music რაღაცა ეგ ლოგიკა გვინდა თვითონ ამ ფუნქციის. მაგრამ პირველ რიგში ეხა ჩვენ რას ვაკეთებთ? ეს საჩალიჩო არის, ეს არ გვინდა. და რეალურად music player-ის ID-ება აი მაგით ვნახოთ. სად არის? Player custom-ი? არა, ეგ ID არ არის. ამის ID სადმე ხედავთ მაინც სად არის? ID სად რა რამე ID ხო უნდა ქონდეს ამას. კაი, მოძებნით მაინც სადე. Play next music-ი, current უდრის, ინდექსი უდრის, play music-ი, ანუ იდეაში ეს არის, მაგრამ თვითონ ფუნქცია ეს არის? ეს არის ფუნქცია, კაი. Current music player src უდრის, აი ეს გვაინტერესებს. Music model player წერტილი source. და მერე play უნდა მივუთითო. ანუ ეს ორი ლოგიკა. ეხლა ეს დავიმახსოვროთ პროსტო. და ვაფშე როგორ შეგვიძლია ვქნათ ისე? მესიჯი დაიწერება და სად არის get music item-ი არა? აი ეს სხვათა შორის გამოგვადგება, მაგრამ ჯერ არა. სად არის? აი ეგ დიდი ხანი რო კოცარ ეხევი. მესიჯ ცენტრი, კაი, ეს არის. და ახლა ჩვენ გვინდა აი ესეთი რაღაც if voice pass-ი. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი, მაგრამ ეხლა ეგ ჩვენ გვინდა იმ HTML-ის ჩასმა, რომელიც ჩავტეხეთ. და HTML დაკოპირებული არის ეს, მაგრამ ჩვენ ეხლა აქ გვინდა მარტო ეს და გვინდა თან ესეთ ფრთხილებში რომ მოვაქციოთ. ესეთში. ესეთ ფრთხილებში მოვაქციოთ და ID დაუწეროთ. Voice player. Voice player-ი და ეხლა ნახეთ დაჟე source-ი უდრის პირდაპირ ესე. და voice public ფასი. ე ბიჭო რა, აი რა გინდა ეხლა. აი ესე. კაი. გავაგრძელეთ, set timeout-ი დავწერათ. რატო გვინდა ხე timeout-ი? იმიტომ რომ messages HTML-ი რო ჩაჯდება, ცოტა დრო უნდა რომ დავითრიოთ შემდეგ ელემენტი, თორე არ გამოჩნდება უბრალოდ ფუნქცია ეგრევე იმუშავებს და document get element არ იმუშავებს სწორად. და მინუსი ეხა რა არის, იცით, ანუ ეს ერთხელ კი დავითრევთ ამას, მაგრამ მეორეჯერ რო გაიჩითება, გავასწორებთ მაგას. Const player-ი pl r უდრის დოკუმენტი. ეს და კაროჩე ეხა გვინდა აი ესეთი რაღაც. აი play-ის დაწერა, აი იმენა დავაკოპირე, წამოვიღე არ და შემოძლო შემიხვედით მექნა და ეხა ესეთი ორი დებაგერი დავუსვათ აქ. და გავიგოთ ვაფშე player-ში ხვდებით თუ არა და შემდეგ ამოვასწოროთ ID-ს პრობლემა, იმიტომ რომ მეორე ცალი ესეთი რო გაიჩითება, ორი ცალი ID-თ ერთნაირი იქნება და მერე ჩორტი ო ზნაიტ რა მოხდება, ასე რომ ცადოთ. ბარებ დებაგერი. არ წესით უნდა გამოვიდეს, მაგრამ ცადოთ მაინც. კაი, აქ მოხვდით. აქ მოხვდით. შუა მესიჯი, აი, კაკრას display none უნდა ქონდეს და play. იდეალურია. აუ, მაგრად ამბევ, ასე კაროჩე გამოვიდა. და ეხა ბარემ ესე ვქნათ, რომ ანუ 7 კილომეტრიანი პლეიერი არ ქონდეს, დავაჰაიდოთ. ეს რა არის? კონტროლ C, კაი და სტაილი უდრის. კოდს რო განახებთ რამე არ იჩალიჩეთ, თორე მაგრად გამიტყდება ისე. Display უდრის მაინც სადა ესე ორი წერტილით, none. ერთი გეიც გავაძრებთ და ეგ არის კაროჩე. აბა გეი. გეი. მაგრად ვერთობი რა. იმენა ასწორეს და რა ხელაზე მაქვს ნეტა ხმა არც ვიცი, რა კიდევ კაი დაწეული მაქვს. მოკლედ სულ ეს არის და ბარემ რადგან ცოტა ხანი დრო გვაქვს. აიდების პრობლემა გამოვასწოროთ და const id უდრის. რა შეიძლება იყოს ID? აბა, მაინც ცადე დატა წერტილი ID რო გავუშვათ. შეიძლება, მაგრამ ჩორტი ო ზნაიტ რა არის data ID და ასე რომ js generate random int. აუ, ცრემლი წამომიღო, ეხ სიგარეტს ვეწევი თან. ნუ max-ი რაღაცა და max floor-ი, max random-ი, math random-ი და ეს რა არის, ანუ max-ი ნოლიდან მაქამდე? სავარაუდოდ არ ვიცი, დებაგერში შევხედოთ ერთის. ნუ მაგალითად, რავი, 10000, ნუ რა აზრი იქ ხა რამხელა იქნება. ბარემ ID. სად არის ჩვენი პლეიერის ID? ისე, ID ჩავსვით და ანალოგიურად ისევ ამ ID-ს უნდა დავითრიოთ. და მოდი დებაგერები აღარ გვინდა, მე ძალიან თავდაჯერებული კაცი ვარ, ძმაო და ვიცი რა იმუშავებს. თუ არა და მაგრად გამიტყდება და ამოვჭრი. კი დავებით, მაგრამ მაინც რა. აბა ეს. გეი. Take me to church.